Premia Iverias Magzaureba Somkhetshi. Dametanxmebit rom rats upro metat gava chveni kveqnis sakheli sazqobs garets da ratkmaunda dadebiti kontekstit es zalyan mishnalovania. Chami dghevandeli stumrebi soret is adamianebi arian romlebit qovltvis tsdiloben sakartvelos sakheli gaitanan chveni kveqnis pargleps garet, kholo da kholo dadebiti kutqit. Dghes chemi stumrebi arian Ninos Panderashvili da Nugzar Chiaberashvili. Მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენი სტუმრები. გალბატონო ნინო, თქვენ დღეს პირველად ხართ ჩვენი ტელევიზიის სტუმარი. ძალიან სასიამოვნოა, ძალიან ბევრი რაღაც გავიგე თქვენ შესახებ. ნინო არის საქართველოსა და სომხეთის მწერალთა კავშირის წევრი და სომხეთში ქართული სათვისტომოს ვიცე-პრეზიდენტი, ხოლო დანარჩენს თავის რეგალიებს და თავისი ცხოვრების გზას, თუ როგორ მოვიდა დღემდე, თავად მოგვიყვება. გაეცანი ჩვენს მაყურებელს. Მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, რომ მომიწვიეთ. სასიხარულოა, რომ მაყურებელს გავაცნობ ჩვენი ქართული კერის შესახებ სომხეთში. როგორც უკვე აღნიშნეთ, ვარ ქართული სათვისტომოს ვიცე-პრეზიდენტი. სომხეთში გვაქვს ქართული სათვისტომო, საკვირაო სკოლა, რომელიც სათვისტომოსთან არსებობს და შეძლების დაგვარად სომხეთშიც ქართული საქმით ვართ დაკავებული. ძალიან კარგი. Ნუგზარ, აი როგორ მოხდა პრემია ივერია სომხეთში? თქვენ იმოგზაურეთ, იყო ძალიან კარგი შეხვედრები, კარგი საღამოები. მოგესალმებით, მე სამი დღეს მაყურებელს, სრულიად საქართველოს. ესე იგი, ჩვენი მოგზაურობა იყო დაიწყო, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენი ინიციატივა პირველივე წლებიდან იყო ის, რომ პრემია ივერია შეიძლება მაქსიმალურად გასულიყო საზღვარგარეთ, მაგრამ უკვე წლების მერე ჩვენი ურთიერთობა, ჩვენი სკოლ თანამშრომლობა და ეს თანამშრომლობა შემდეგ გალოტონინაშვილის შეძლო იქიდან გამომდინარე, რომ სამხედრიდან მონაწილეობ წერებს გვიგზავნის ხოლმე მონაწილეობის მისაღებად პრემია ივერიაში და უკვე წელს ჩამოყალიბდა აი ამ წლების განმავლობაში შექმნილი ურთიერთობებიდან და გაჟღერდა ის, რომ თუ შეიძლება სამხედრში ჩავიტანოთ პრემია ივერია და იკაკეთეს ერთი ღონისძიება, ერთი დაჯილდოება, მით უმეტეს მოხდა ისე, რომ წელს რამოდენიმე ვერ ჩამოვიდა სამხედრიდან ჯილდოს მისაღებად, პრემია ივერიის ლაურეატობის მისაღებად. რა თქმა უნდა, ეს ქალბატონი აიტაცა პირიქით, მე ჩემზე მეტი ენთუზიაზმით განიმშვალა და შეიძლება ვთქვათ, მოხდით სომხეთში. აკვე უბრალოდ ვალდებულია რომ თქვა, რომ სომხეთში ჩვენი რეალური მასპინძელი ქალბატონი უნდა იყოს და სომხეთის წერალთა კავშირი, სომხეთის კულტურის ფონდი არის საკავაგია, საოცარი ადამიანი, 80 წელს გადაცილი მხატვარი, პოეტი, უნიკალური ხელოვანი კაცი და მელიტონიანი ედუარდი, ეს არის სომხეთის წერალთა კავშირი. ეს უბრალოდ ეს სომხეთის წერალთა კავშირში ნისლა და სტუმრობა ერთ რამე დღიდა მარტოობა. თემას გადაუხოცობა, იმიტომ რომ აქტუალური დარჩი იმ შენახვით, იმ შენახულობით, რომელიც სომხეთის წერალთა კავშირს გააჩნია. აბსოლუტურად ყველაფერი, ესე იგი, ხელი, პირველი ხელი რაც იყო, ის დედანი, ის სიძველეები, თუ კი რამე მასთან კომუნისტების პერიოდში რა შეიძლება დღემდე მოვიდა, შეიძლება ეს უნაკო თავს შენარჩუნებული და სომხეთის წერალთა კავშირი როგორც ორგანიზაცია, როგორც ერთი ცალკე ორგანო და ბირთვი მუშაობს, მოქმედებს ერთის ხელოვნება ხელოვანებისთვის და არა მარტო წერლების და პოეტების, ეს იყო ძალიან დიდი რამ. ასევე თავისთავად ცხადია ივერია, რომ როგორც ქვია სომხეთში ქართულ სათვისტომოს ეს ორგანიზაცია იყო ჩვენი კიდევ ერთი ბურჯი და მხარდამჭერი და ღონისძიება იმდენად სასიამოვნო თვალსაჩინოში გამართა, ჩვენ საუბრობთ კიდევ ვიდრე ეს შემოვიდოდით, რომ საქართველოს კონსული ბატონი მონკა ჯამბაზიშვილის გვერდზე უნდა და აი ამ ყველაფერო საერთო ჯამში ღონისძიებისას თოთოთ ხარისხი მონება ინტელექტუალური მხარე გნება თურქეთ ხარდაჭერა და ის რაც პრემია ივერიის მოვალეობა და ვალდებულება არის ასე ვთქვათ მისი უცხოესობის კონსულტაკურთხევით, ეს ყველაფერი შეიძლება იყოს კიდევ ერთხელ შეიკრა, კიდევ ერთხელ გაძლიერდა და ხაზგასმით გამოჩნდა ყველაფერი ის, რომ პრემია ივერიას მართლა თავი დანიშნულება ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მთელ მსოფლიოს მიმართებაში, რასაც შეიძლება ამ ქვეყანასაც შეიძლება ჩვენი არსებობის განმავლობაში, მაგრამ კონკრეტულად სომხეთთან მიმართებაში იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ საქართველოს სამხრეთ შორის არ არის ხოლმე ამ მეზობლური ნათესაური, ნუ რა თქმა უნდა, მანამდეც იყო კულტურული და სამწერლობო და სხვა ურთიერთობები, მაგრამ კიდევ ერთი სტრიხი გაჩნდა, ეს კიდევ ერთი სტრიხი ნიშნავს იმას, რომ ჩვენამდე თაობა ვინც ახამდე აკეთა საქმე კიდე გააგრძელებს ბაკოული პერიოდი, ჩვენმა თაობას დაიწყო და მე ეს მარათონივით გამოვა და ერთმანეთს გადავცემდა. ძალიან კარგი ხეა, რომ მომავალი თაობაც ამას ჩაერთო. ჩვენც იმ თაობის მომავალი თაობა ვართ, რომელიც ჩვენზე უფროსები არიან და მათ ასე ვთქვათ, ერთგვარად თვითონ მათ გზას ვაგრძელებთ, უფრო ჩვენი გზით, ჩვენი ფორმატით და ჩვენი გეგმით. ამ შემთხვევაში შესაბამისად ეს ძალიან მესიამოვნოა, ჩვენი დამოკიდებულება ჩვენი პროექტის მიმართ, რომ
ხოლო დადებით კონტექსტში აქვს სურვილი ამ ადამიანებს დაიტანონ საქართველოს სახელი უცხო ეჭი. ეს დადებითი კონტექსტი იყო ზუსტად ხოლო ამ შემთხვევაში მოხსენიებულა. მინდა გითხრათ რომ აი ეს იყო სამი დღე დაუვიწყარი ჩემი მოგზაურობების ალბათ ერთ-ერთი ულამაზესი პერიოდი იყო. ალბათ მე მოგვიანებით გეტყვით იქ ბოლოს კულმინაცია რაზე იყო და ეს თუმცა სამ კულმინაციამდე მივალთ, ყოველთვის ამბობ ხოლმე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქართული სათვისტომოების ფუნქციონირება, არსებობა. რადგანაც ეს ხელს უწყობს არამხოლოდ იმას, რომ ურთიერთობები უფრო ღრმავდება, არამედ იმასაც, რომ საქართველოს სახელი სულ სხვანაირად წარმოჩინდება, ხო? აი მოკლედ თუ შეგიძლიათ გითხრათ, თქვენი სათვისტომო, სომხეთში ქართული სათვისტომო, რას აკეთებს, რა მიზნები აქვს, რა ღონისძიებები და საღამოები ჰქონდათ და სამომავლო გეგმებზეც რომ ერთი-ორი სიტყვა გითხრათ. ჩვენი სათვისტომო შეიქმნა 1997 წელს აკადემიკოს თინათინ ასათიანის თაოსნობით და გააერთიანა სომხეთში მცხოვრები ქართველები. ეს სათვისტომო გახდა ქართული ინფორმაციის მიღების ცენტრად, ქართველების თავშეყრის ადგილად. შემდეგ შეიქმნა საკვირაო სკოლა, შემდეგ შევქმნით გაზეთი, რომელსაც ასევე ივერია ჰქვია, ფუნქციონირებდა 15 წელი და ამ გაზეთის ერთ-ერთი თანარედაქტორი მეც ვიყავი, ქართული ნაწილის რედაქტორი. ქართულ საქმეს აკეთებს სათვისტომო, ჩვენ მართავთ კონფერენციებს, ერთობლივ კონცერტებს საქართველოსა და სომხეთს შორის, მეგობრულ საღამოებს. ანუ აქედანაც გყავთ მიწვეული მომღერლებით, მწერლებით. მიწვეული, აი კონსერვატორიებს შორის იყო ეს და ამას ჩვენ ორგანიზებას ჩვენ უკეთებდით. დღეს სათვისტომოს პრეზიდენტია ქალბატონი სვეტლანა ამჩევაძე, რომლის თაოსნობით სწორედ ეს ერთობლივი კონცერტები იმართებოდა. თვითონ სათვისტომოს ინიციატივით გამართა ჰოვანეს თუმანიანის 150 წლის თავი, ძალიან დიდი მასშტაბური ღონისძიება, ძალიან ლამაზი ღონისძიება, იმიტომ რომ თვლით, რომ თუმანიანი როგორც სომხებისა, ისევე ქართველების გამართა, ასევე საიათნოვა შემოქმედება, ერებს შორის გადებული კულტურული ხიდი, ძალიან ისეთი მასშტაბური ღონისძიება, ქართულ-სომხური მეგობრული საღამო და წელს უკვე დაგეგმილი გვაქვს სათვისტომოს 25 წლის იუბილეა აღნიშნოთ, შემოდგომით გვექნება. მოწვეული იქნებიან სომხეთში მცხოვრები სხვა ეროვნული უმცირესობები, 11 არის დარეგისტრირებული სომხეთში. ასევე ქართველები, რომლებიც სათვისტომოს წევრები არიან, არ არიან სათვისტომოს წევრები და ყველა ქართველების მეგობრები. აი საკვირაო სკოლაში ბავშვები ყავთ, ხო? ალბათ. აი რამდენი ბავშვია და რამდენი მნიშვნელოვანია თქვენი აზრით, რომ ქართველებმა თავიანთი მშობლიური ენა არ დაკარგონ მაშინაც კი, როდესაც ისინი საზღვრებს გარეთ ცხოვრობენ. რა თქმა უნდა, სათვისტომოს უპირველესი მისია ეს არის ჩვენი იდენტობის შენარჩუნება. და საკვირაო სკოლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენთან მოდიან ქართველები, რომლებიც ძალიან ცოტანი არიან სომხეთში, მაგრამ ქართველების გარდა ჩვენ ქართულ ენას ვასწავლით ასევე სომხებს და აი სომეხი ბავშვი, რომელიც ეზიარება ქართულ კულტურას, ის უკვე აუცილებლად საქართველოს მეგობრად გაიზრდება. ანუ საკვირაო სკოლის მისია მხოლოდ ქართული ენის, ქართული წერა-კითხვის შესწავლა არ არის, არამედ დამეგობრება ქართველებთან, საქართველოსთან, ქართული კულტურის გაზიარება. და კარგი რაღაც თქვით, რომ ქართულ ენას ვასწავლით სომეხ ბავშვებს. ძალიან კარგია. დიდი ენთუზიაზმით სწავლობენ, ყავს ბავშვები, ასევე საკვირაო სკოლაში არის ქართული სიმღერისა და ცეკვის წრეებიც. რა თქმა უნდა, პანდემიის დროს დიდი სირთულეები იყო, მე 44-დღიანი ომი იყო და სკოლა არა ფუნქციონირებდა, მაგრამ აი თანდათანობით ახლა ისე უბრუნდებით. Ну, знаете, премия Иверия არის ერთ-ერთი ის ღონისძიება, სადაც ჩამოსული სტუმრებიც კი ცდილობენ თუნდაც გამარჯობა თქვან ქართულად. აი, რა ემოცია გეუფლება ხოლმე ამ დროს? მადლობა. არ შეგეთქვის, ხშირად მიფიქრია ამაზე და მოდი ესეთი ისე ორ სიტყვაში გითხრათ. გრძნობ, რომ ისიც ქართველია. რატო? იმიტომ რომ ის როდესაც შემოდის ჩემ ქვეყანაში, როდესაც ჩემ სასწრაფ ქვეყნის გულს გადმოდის და მიწაზე პირად გავს, შესაბამისად ეს ადამიანი ცდილობს უკვე რომ თავი გამიიგიოს და მითხრას გამარჯობა, ამ ნაწილში გაიგიოს ჩემ თავი და მითხრას გამარჯობა ქართულად, ეს ნიშნავს იმას, რომ მისთვის ქართველობა
ხერხული არ არის მისთვის ქართულობა სიცხვი და ბილი ამაგება. მე SMS მისკვი და ქართული პატივისცემას გამოხატავს რა თქმა ერთგვარად, რომ უნდა ჩვენს ენაზე ეს გვევსაუბრება. მაგრამ აი ყველაზე მთავარი მერანაწისად გრძნობ იმას, რომ მას ეს ქართველობა უხარია და იამაყება, რომ ქართველთან მოვიდა სტუმრად და საქართველოში მოვიდა, თუნდაც ქართველი იქნება ის სამი დღე თუ ერთი კვირა. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში იცხოვრებს ქართველების წესით და რიგით, სოფრაზეც და ასე ვთქვათ, ღონისძიებაზეც. ეს ფაქტობრივად გავუტენილი ამ უნდა, რომ ქართულ ფასად მე ნახე ღონისძიებას, სამხრეთში ღონისძიებას და ნახე ადამიანი, რომელიც პედაგოგიც არის, ფაქტობრივად და ადამიანმა ქართულ ლექსი წაიკითხა. მე ვერ მეკითხავდი ქართველი იყო თუ არა ქართველი, რატო ყოფიბიტე, რომ იქ ჩასული დიდი ხნის ცხოვრება ქართველია, რომელსაც უბრალოდ სამხრეთ ქართული უჭირს ცოტა. იმდენად ლამაზად ვიშაულა, იმდენად ლამაზად ისეთი ბედნიერი იყო ეს ადამიანი, რომ ქართულ სწავლობდა. Ну, а вот и мне уже беднири гавхти, ворос, როდესაც გავიდე, რომ ეს არ არის ქართველი აბსოლუტურად, შორი სამი ეროვნების ადამიანი, დაბადებული გაზრდილი სამხრეთში და უდიდესი ენთუზიაზმით სწავლობს ქართულს და შესაძლოა ეს ადამიანი მე როგორც მივხვდი, ჩემი დასკვნა გავაკეთე, რომ აპირებს ქართული ისწავლოს ალბათ მთელი ცხოვრება, გააგრძელოს სიღრმეებით ენის სწავლა და ხო, მართლა ძალიან სასიხარულოა, როცა იაპონელი, როცა ამერიკელი, ინგლისელი, სომეხი სტილობს ისწავლოს შენი ენა. თქვენ წიგნი მოგვიტანეთ? ეს წიგნი ჩემი მეორე კრებულია, ნაპირიდან ნაპირამდე. მე ვთვლი, რომ მოდით ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს ჩემი ცხოვრება ნაპირიდან ნაპირამდე. დინარის მსგავსად ორ ნაპირს შორის, საქართველოსა და სომხეთს შორის მიედინება. წიგნი ორენოვანია. წიგნი ორენოვანია. ორენოვანია. პირველი კრებული ხელისგულიდან ხელისგულამდე მხოლოდ ქართულ ენაზე იყო და ნამდვილად ჩემი სომეხი მეგობრები გამოთქვავდნენ დანანებას იმის გამო, რომ ვერ წაიკითხავდნენ. მე თანამედროვე სომეხმა პოეტებმა თარგმნეს ჩემი ლექსები, მე თვითონ თარგმნე კლასიკოსი სომეხი პოეტები, ასევე თანამედროვე სომეხი პოეტები და შედგა აი ასეთი კრებული ორენოვანი, რომელშიც ასევე არის მოთხრობები, რამდენიმე მოთხრობა. მე 2017 წელს მივიღე მონაწილეობა ემიგრანტის წერილი და ეს პროზაული ნაწარმოებები საუკეთესო ათეულშია მოხვედრილი. ეს მოთხრობები ქართულ ენაზე, რა თქმა უნდა, დაწერილი და შემდეგ თარგმანი, კი, თარგმანი სომხურ ენაზეც თან აქვს დართული. იშვიათი ფაბოტონი, იშვიათი ხელოვანი ამ შემთხვევაშიც და ფაბოტონი ვარ ერთხელ ლაურიატი როგორც მონაწილე, პრემიერის როგორც ლიტერატორი, მაშინ თავგანწარა პოეზია და მეორედ უკვე წელს გახდა კიდევ ერთხელ ლაურიატი და ეს იყო აბსოლუტურად განსხვავებული ნომინაცია, თუმცა არც განსხვავებული ნედ ფებრიად პრემიერს აქვს შესაბამისად თარგმანებშიც გავცემ პრემიერს. ამ შემთხვევაში ფაბოტონი და უნიკალური. აი წელს რამდენი მონაწილე იყო სომხეთიდან პრემიერებზე? ყავდა 6 მონაწილე. ამ 6-ში და ყველას მასალა ქონდა ფაბოტონის მასალები ქართულად. ეს არის ძალიან დიდი. მოკლედ თქვენ ხართ ხიდი ქართველებსა და სომხებს შორის. შეიძლება ასეც ითქვას. შეიძლება ასეც ითქვას. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. იმედია, რომ კიდევ არაერთხელ გვესტუმრებით ჩვენს და საქართველოსაც და კიდევ ძალიან ბევრ თაობას დაეხმარებით იმისთვის, რომ შეინარჩუნოს თავის ფესვებთან კავშირი. და ბოლოსთვის თუ შეიძლება ეს მონაწილეობა პრემიერის მოგზაურობა სომხეთში, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ეს იყო 14 აპრილი. 14 აპრილი დედაენის დღე, დედაენის დღეზე აღნიშნა პრემიერ ივერიის და ილია ჭავჭავაძის სახელობისა უცხო ქვეყანაში, არა ახლოს და სომხეთი იქნება თუ ვთქვათ გერმანია, ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი გამარჯვება. ამ გამარჯვებისთვის მადლობა სომხეთს და მადლობა ადამიანებს, რომლებიც იქ დაგვიხმარეს თავის თავში. მეც მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს. 27 მაისი არის დიასპორის, ქართული დიასპორის დღე. მოწვეული ვიყავი მე და ჩვენი საფისტომოს პრეზიდენტი სვეტლანა ნამჩევაძე. ძალიან ისეთი ემოციებით დატვირთული ვბრუნდებით. ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა იყო, შეხვედრა ჩვენი მთავრობის წარმომადგენლებთან, შემდეგ მუშაობა პანელებზე გაგრძელდა და ვთვლი, რომ აი ეს ყურადღება საგარეო საქმეთა სამინისტროდან სომხეთში საქართველოს საელჩოს წარმომადგენლების ყურადღება ჩვენ სათვისტომოს მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია და აი ეს არის სწორედ ის დადებითი მუხტი და ის ბიძგი, რაც ხელს უწყობს ჩვენ სათვისტომოს აკეთოს ქართულსა.
ყველამ დავაკეთოთ ქართული საქმე, რადგანაც ჩვენს მომავალ თაობაზე ისე ამაყებოდეს ქართველობის, როგორც ჩვენ გვიამაყება და ჩემი დღევანდელი სტუმრები იყვნენ ნინო სპანდერაშვილი, ნოცერ ჭიაბერაშვილი.